Am წუთებში, როდესაც უკრაინაში რუსეთი აგრძელებს კაცობრიობის წინაშე დანაშაულების ჩადენას, ხალხის წამებას, მკვლელობას, სამხედრო დანაშაულების ჩადენას და იქიდან ადამიანები იძულებით მოდიან საქართველოში, ჩვენმა ხელისუფლებამ დღეს გამოაგდო ადამიანები პირდაპირ სასტუმროებიდან და სახლებიდან. დასრულდა პროგრამა რამდენიმე თვიანი, სადაც ადამიანებს შეეძლოთ უბრალოდ ეცხოვრათ და ეკვებათ. Ეს არის გაუგონარი მტრული ნაბიჯი ომის პირობებში. Ეს არის მტრული ნაბიჯი და პრორუსული ნაბიჯი ჩვენი ხელისუფლების მხრიდან და ეს არის ჩვენი ქვეყნის სირცხვილი. ამასთანავე მე არ ვაპირებ ხელისუფლებისთვის რაიმეს მოთხოვნას, მე მქონდა არაერთი კომუნიკაცია და სამწუხაროდ რესურსი ხელისუფლების მხრიდან რაიმეს გაკეთების ამოწურულია, თუ ეს ასე არ არის, მათ შეუძლიათ ეხლავე იმოქმედონ. Ამიტომ მე მოუწოდებ საზოგადოებას, ბიზნესებს და ხალხს, რომელსაც შეუძლიათ რომ სირცხვილი მოწვიდონ ჩვენ ქვეყანას და გვერდში დაუდგეთ ქუჩაში დარჩენილ უკრაინელებს. Ამ წუთებში ჩვენ მთელი დღის განმავლობაში გასულები ვართ იმ ლოკაციებზე, საიდანაც ყრიან ამ ადამიანებს. 2300 ადამიანი იყო, აქედან დაახლოებით 1000 ან 1000-ზე მეტი თავისი ფეხით უბრალოდ დატოვა ქვეყანა, პრაქტიკულად გამდევნეთ ისინი საქართველოდან ომის დროს. ეხლა დაახლოებით დარჩენილი არის 1000-მდე ადამიანი. კონკრეტულად დილიდან ჩვენ უკვე გამოყვავს 21 ოჯახი გონიო ქობულეთიდან და ამ ოჯახს უნდა უპოვოთ ადგილი, საწავლენ, სასტუმროები ან სახლები. Თბილისის სხვადასხვა სასტუმროებიდან 12 ოჯახი, 3 ოჯახი, 6 ოჯახი, 5 ოჯახი, 4 ოჯახი, მათ შორის ეს არის მხოლოდ ეხლა 12 საათის მონაცემებით, ვინ ჩვენ გამოვიყვანეთ და უნდა გადავანაწილოთ სხვადასხვა სასტუმროებში ან ოჯახებში. ეს არის მხოლოდ ეხლა და დღის ბოლოს ჩვენ გვექნება სრული სურათი, თუ რამდენი ადამიანი ითხოვს სახლს და ითხოვს კვებას და ითხოვს ელემენტარულ პირობებს. აქედან გამომდინარე, მე მინდა მივმართო ყველას. Ეს არ არის აუტანელი ციფრი, ეს შესაძლებელია, რომ ჩვენ ამას გაუმკლავდეთ. ჩვენ გვესმის, როგორი ხელისუფლება ყავს, მაგრამ მოვეშვა წუთუნს და ვიმოქმედოთ და მოქმედება იქნება იმაში, რომ ყველამ ჩვენი წვლილი შევიტანოთ. თითო თეთრი, თითო საკვები, თითო ბინა, თითო სასტუმრო, ნებისმიერი რაიმეს გაზიარება დღეს იქნება ამ ადამიანებისთვის გვერდში დგომა. ჩვენ სრული პასუხისგებლობით ვაცხადებთ, არც ერთ უკრაინას ქუჩაში არ დავტოვებთ, გადავანაწილებთ ოფისებში, სახლებში, ყველგან. Და მოგიწოდებთ, რომ თქვენც მიიღოთ ამ ყველაფერში მონაწილეობა. მათ შორის არიან შშმ ადამიანები, დაჭრილი ბავშვები, ავადმყოფი ბავშვები, მოხუცები, პენსიონერები და მე აღარ ვლაპარაკობ რა ომ გამოვლი და რამდენად ტრავმირებული ადამიანები. ამიტომ დავდგეთ ერთად და დაუდგეთ გვერდში უკრაინელებს. Ძალიან უხერხული, ძალიან სირცხვილი არის დღეს კიდევ ამ პროპაგანდაზე ლაპარაკი. დღიდან ომისა მე საერთოდ არ გამაჩნია პირადი ხარჯები. ყველაფერი რაც მაქვს სახელმწიფოს ნაცვლად ვახარჯებ უკრაინელებს და ძალიან თქო დათვალიერ. ამ თვეში რამდენი ჩასაუბრე, ამ თვეში რამდენი ჩასაუბრე. ივანიშოს, ბუხაძეს, ხაი, რამდენი ჩასაუბრე ხარჯები დღეს ხალხი არის ქუჩაში. რაღაც კეთვა. ადრები არის. მოდი გაათაჯა. ყველაფერი იქნება მათთვის საჭირო. კი, ეს ყველაფერი იქნება მათთვის საჭირო. ეხლა ჩვენ ზოგი მათგანი არის წავა, ანუ იძულებულია წავიდეს, იმიტომ რომ ყვაში მათ იღებენ, ანუ სადღაც ორი კვირა ჭირდება მათ გაჩერება, ზოგი მათგანი არის, რომელსაც უბრალოდ არანაირი სახსრები არ გააჩნია და საკვებიც არის პრობლემა, იმიტომ რომ მათ კვების ფულიც კი არ გააჩნია. კი. ყველაფერს ვაგროვებ აბსოლუტურად. კი, კი. გეყოფა ციცხვილი რა. ბატონო. ბატონო. ცესკოზე მერე ვილაპარაკოთ რა, მერე ვილაპარაკოთ.